Корсу муниципалитета Смерба Константине Тавзарашвилма сапатио мокалакеби дасахела. Ღონისძიება ლომჭაბუკის სკვერში გაიმართა. Გორის საპატიო მოქალაქის სტატუსი 5 ადამიანს მიენიჭა. Ესენია გორის მუნიციპალიტეტის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელი მარი გიონაშვილი, მწვრთნელი ანზორ თენაძე, ექიმი პედიატრი ნანა კავლელაშვილი, გორე ფოტოგრაფთა კლუბის დამფუძნებელი ოთო გრიტიშვილი და ტიხრული მინანქრის ტექნოლოგი ერმილე მაღრაძე. Ბერმა მათ ქალაქისა და საზოგადოებისთვის გაწეული დამსახურებისთვის მადლობა გადაუხადა და საპატიო სიგელებით დააჯილდოვა. Уцирс, нам дулат вермалав, михария, там мешиния, сода, из диди пасхус, геблуба и воим халакис. Сапати омо халаке, роме халаксат всем сахуре, далиям бюрс мавале, все, будто палат геубне, видите, фасота, давне оливар, меминда, амистус, диди мадлуба мухадо, мерияс, губерниас, сагребуло, симитором, телиям пардемис, ганмалубаши, и утен, чем сгвердит, патара гачируеба, чеми, да им тут че мати дахмаре биси меди да горчит гоми си медим конда. Меми да чем танам шромлев, чем сазгадо бриджан датсвис, ола персонал, мадлуба мухадо. Меми то вно медре сак вервит ге боди да, вервик не боди, асе цармате були роман дгомоден горчи чем ес гунди. Далян мишнелования, тревандели сарамус, ес джилдо ромелис. Калак горис, сапатио мокалаке ваквия, ес чем тис ძალიან დიდი პატივია და მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენი მუნიციპალიტეტის მერს და ასევე ყველა იმ პიროვნებას, ვინც ხარი დაუჭირა ამ ჩემ აღიარებას და პირველ რიგში არის ყველას დიდი პასუხისგებლობა ალბათ როგორც ამ ქალაქის მაცხოვრებლისთვის, იმიტომ რომ რა ვიცი, ბევრი რაღაცები მიკეთებია, მაგრამ კიდე ბევრი რაღაცები მაქვს აკეთებელი და რა ყველაზე პატარა ალბათ ასაკით ვარიანტში ერთ-ერთი მივალ. Да, мадлуба первый рикши инициаторы, ვინც დააყენა ინიციატივა და შემდეგ ამ ქალაქს, იმიტომ რომ რა ვიცი, ჩვენი ქალაქია. Ძალიან დიდი ტვირთია, დიდი მოვალეობა. Მართალია ჩვენ დიდი ხანია ამ ჩვენ საქმიანობას ვაკეთებთ და ბევრიც შევძელით ამ სკოლის თვალსაზრისით გავაკეთებინა და ბევრი ახალგაზრდა გაიზარდა, რომელიც დღეს უკვე დამოუკიდებელ ხელოსნებად არიან, დამოუკიდებელ მხატვრებად არიან უკვე ჩამოყალიბებულები გაზრდილები, მაგრამ მაინც ასეთი ტიტული, როცა ქალაქი გარკვეულ აღიარებას იკეთებს, ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან ბევრს გავალებს ადამიანს და კიდევ უფრო მეტის გაკეთების, ასე ვთქვათ, სურვილს გიჩენს.